Hey yo, Flow and Bars, Season of Battle, MCL versus Frosty, MCL პირველი რაუნდი. უკვე ჩემი დროა, ჩემი მეოთხე ბეთლია წინ მე დაგიდეგი თურმე ეს შენი ცუდი ბედია შენაერი რეპერი სვეტში ძალიან ბევრია შენ უკანაც უნდა მოხვდეს ერთ-ერთი დიდი კეტია პირველი რაუნდი გაგატანე არის შენი მეორე მესამე შიგით რომ მოვიდა ჩემი ჩვენი ბეთლის მერე შენ პროექტს გარეთ რჩები ანდა ვაფშე ეს რო დამთავრდება ხელში ჩამაკვდები ხელში ევასება ის მომენტი რომ იცურავს პირვამში და ბოლოს ჩადი ყლეში შენ დარჩები ლეში ამ ვიღაცას მოუგე და ფული დამირიცხე ბარათი და მომეცით ქეში. მე აქ ფლოუ ბანკი ვარ დავდივარ გადის მა არაფრის აზრი ხარ ვერ მიდებ შედეგს შევქმნი შედევრს ამის გრეხებს ვერ მოусმენ ამის გრეხებს. ერთი რაღაცა ფიცე სწრაფი ფლოუ დამიწერე და თან შენი პიროვნება მერე ვეღარ აღმიწერე. არ ვიცი ამ ბიტზე დღეს რას დამიწერ შენ პანჩი თუ არა გაქ აღარ მებეთლაო მე. ვერ მომიგე მე მოგიგე დღეს არ მებეთლაო თან მოხვიდებ გადავიხევ ვაფშე ყველა ემს ვერ დამეკელი ვერაფერი შენ ნომო რატომ იმისგერ რო გავხიო შუაზე ეს ვიღაცა მე გავხიე შუაზე და გენძრება შენ დღეს გაგაუპატიურე და უფლის მოწყალებას ვითხოვ ღმერთი მომიტევე ეს რა შევცოდე. ორჯერ ჩაგაშალა ბეთლი მერე მესამეზე მე დაგიდექი გეჩინა არ შემდგარიყო არც ეს იმიტომ რომ სასწაულებს დაგიდებ შენ აქ დღეს ის მითხარი რა უნდა ვებაზრო შენაერ უცებ აყუთი ვიშოვე მარ მაშინვე მთხოვა ფული ჩემი ყველა ფლოუ აგერ შენ კი არის მომართული როგორც ნოიზი ამას უნდა გავუტეხო გული ეხლა შევთავ თუ დაჩი. ლარიანის მათხოვარი დავიკიდე ფეხზე ერთი ღერი მიეცი და თანახმა ყველაფერზე ღერს თუ მიცემ თუ გინდა ის შეგაჩნდება ყლეზე თუ არა და ბიჭო ვაფშე თუ ეტყვი ის იტყნაურებს კეთზე. გაქ პირველ ბეთლი ეს ბეთლი წაგება რო იქნება შენთვის ომო მომაწოდე მკვირთხი ამას ვაქცევ სიგარეტ და დავიტოვებ ჩემთვის. ერთ ბითიან ბეთლზე მას უკვე მე ვებეთლავე რა ვუქენი ეგ არ უნდა გაიგოს თორე მალე შეგზიზღდებათ ჩვენი ფავორიტი ფროსტი გაიტანეთ. ამის გვამი ხო და მერე ვინმე კაი მომიტანე. მომიტანე ან და მომიყვანე ომი მაქვს აქ დღეს შენთან და მე. არ შეგინდო მე უნდა შეგიდო ფუშე დებილო მომირიდე ხო. ფეხბურთელი MC მომიყვანე საგერ ვიცი პროსტა ვითომ ფეხბურთელი ეკეტება სიგარეტზე. პირადში ის მწერდა პატრონი რომ მხოლოდ დავიქნებოდი პირველი კი ოღონდ ჩემ ფეხზე. ვაწვალებ მე ამ ბავშვს სახეზე იმენა მუტანტს გავს ამ ვიღაც ბავშვს მე მოვაზრობ თავს ვერ მომიგებს გადაეცით მას. ვაწვალებ მე ამ ბავშვს სახეზე იმენა მუტანტს გავს ამ ვიღაც ბავშვს მე მოვაზრობ თავს ვერ მომიგებს გადაეცით მას. Hey yo, Frosty პირველი რაუნდი. ბითი გაისმო და წუხელ ყურში რა იცი შენ რა მიდეს მე ამ გულში და რამდენი პანჩი არის ამ ერთ უქში ყველაფერი გამოსვლა ღამე გუშინ ცხემები დავალაგე და ახლა მოდი აგიხსნი ყველაფერი ჩაიყიდი ანას მოდი ჩაისხი ყველაფერში ჩაიჭერი მიდი ეხლა მისხი მაგე ჭიქას ურედალე და ეტრაქში შეისხი. შესაძლებელია ბიჭო აფასაში გამეზრო შესაძლებელია შენ რო ჩხუბში წირი დაგეზრო მაგრამ არ გამოგივიდა ან შენ მანი დაგიდო და ბაბულიკის ფანი გიხმიტო ფოდა დაგიდო. ეს ლირიკა არის ფანაირა გადმეცა და იმდენი მექნა რომ ბოლომდე შემომექცა. ბოლოს გოგო რო ვაგდე სახლში გამომექცა და იქ გოგოს რო შევუდე ოჯახი და ექცა. ყველაფერში მაღალი ვარ დაბალი ვარ ასაში. ჯუმეტის ვარ ბიჭო მაგრამ მაინც უკვე ასაკში. შევეზდი და სილოს მაგრამ გავიქაჩო საკაში. ეს პანჩები იქნება შენი გაპაროს ღაჟში. არ ვიცოდი დამეწერა თუ არა მე ბიტზე. როცა ჩემი გაისმო და გული იყო სკიპზე. მიდი დისი ჩამიწერე წავალ უსას როკზე. მაგრამ ყლესაც ვეღარ მომჭამ დავიყიდებ სივრცეზე. უცებ გამახსენდა ჩემი ენა ქართული. მოდი გამოვიყენოთ აქ ანდაზა ხალხური. არა ადამიანი ხარ შეხარობო ქახნული. მიდი სახლში მიტრიალდი უთო და ჩაჩათული. ორ ორი ნუ მადოთ ეგეც უკვე გვბარია. ამ პანჩები დაგათო თითქოს რატი გვბარია. ასეთი პანჩლაინი უკვე ფიქრობ შარია. ამის გამო სავალი შენთვის ტრაქში სარია. ტრაქში სარი გითხრია და ყველაფერი დავწერე. ყველაფერი მომიგონეს წვრების სია გავწერე. როცა ტრეკის წერას ნოტში წავედი და ჩავწერე. ყველაფერი რო გამოავტოგრაფიც გავწერე. აკაპელას გამომივა მომიხოდე სეზონი. როცა მწვერვალებზეა ვარ გამიკრიჟი გაზონი. შენაირი რო ვარ შობით გავიკეთე გარდონი. ერთი ეზო რო ვიჩხუბო შენ ხამუხალ განდონი. არ გიწერია არ იყავი მარტონი. საელესის რავი ჩავდგათ მაინც არ გაქვს მატორი. ცნობილი ფეხბურთელი ვარ რომ ყველა და პატრონი. მაგრამ შენთვის სხვა ფერია ამიტომ ხარ დატონი. მგონი ამედის დასასრული და შენია სასრული. წაგიყვანე საზღვარში და მწარედ მოხდა მაგაში. ალვე ვერ აიღე ფაქტი გადაგაგდო ბარია. იმხელა ვერსი მაქვს ვერ შეედერება ხალიფას. ყველაფერი გადავიდა როცა იყო თავში. ეხა კარგად მოусმინე რა აზრიდეს ბარში. ჩემი ფლოუ მოგიტანე დაგაჩენე ხალხში. ჩემი ვერსი მწარე არის დაგაჭედე ტრაკში. მთავარია კაცობა და ბას ბევრი იქნება. სეზონოვზე გამოვდივარ შეცინული იქნება. ყველაფერი დაგავიწყე მთავარია თამაში. თუ ვერ გამიქეჩებ კიდე დაგიდგებით გამაში. ჩემი ვერსი არის უფრო მწარე ვიდრე ტაკო. შენი ამბიციები გაქვს ვერ დაკერე თაკო. მარე ერთი რამ ხდება სახელი გაქვს ელო. ეს ბეთლი წაგიგირჩე სხვა დროს გამოცადო. Boy რაუნდი. Ey yo, MCL მეორე რაუნდი. ახლა მართლა კალიონკასთან ვარ. მოდი შეყლები. კალიონკასთან დაგელოდი რამდენი ხანია ბიჭო აქ ასლის მომღერი და მე გეცი და ბარი მწამა თუ არა და მოდი წამიგ და ხო უნდა გაგიყორო ტრაქი ძირიდანა ანტაფანი რო იქნები ჩემი მერე დრო მოვიდა შენი ეხლა წაგებული რჩები იმიტომ რომ ვერაფერი ვაფშე ვერაფერი ვერ დამაგგელი. ვერაფერ შენ ვერ მიზა მე ალბათ უკვე დღეს მიხდი ყველაფერი ეს და თუ ვერ მიხდი ყველაფერი დღეს ეგეც უნდა დაგანახო შენ yeah. საერთოდ ჩატში ისწერ და აკაპელაზე ვარ ძალიან მაგარიო დაჟე ძმა მისი თქვა აკაპელაზე არა მყავს ბადალიო. რა ბადალი არ ყავს შენ შიქ ხო არ გაქ უბრალოდ fast flow სტომ არა ხარ. ფანჩები თუ დამიწერს ტაშ დაგიკრავ ამ ბიტზე ძალიან მაგარი ვარ. ხო და ბიჭო დროზე გადი გამეცალე თორე ისეთი ხარ დაჟე დამეზარელ მარტივი იყო შენ რო გამეტანე დაიწყო მაჩები ხო და დამეზადნე. მიდი მიდი ავა მიღადავე სათვალეზე გადაირეკე მაკრია თუ და მერე ხეზე აღმოჩნდები და არ იღადაო სიგარეტზე არსად არ არსებობს უკეთესი თუო ჩვენზე შეკითხვა დაგისმენ მეხლა რა წაშალე ტრეკი ამას წააგებ და მერე თამაშ გარე რჩები ანუ არ ჩაითვალა რაც გაიტანე გოლი გავიტანე სამი ხო და მე მოგიგე 3-0 ხოდით ვიყავი ომო მითხრა რომ სიმშვიდე გვინდაო ცოტა ერთია მას მოუგო და დაჩი და მელოდე შენთანაც მოვალ ომო ერთხელ პატია ხალხს უნდოდა ენერგია ხო და ეხლა გიდოდათ ენერგია დავანგრევ სიმშვიდეს ოდექს ეს ვინ ბიჭი დამიყენე რამ ტესტ ლიკინებს ვანგავარ და წინასწარ ყველაფერი ვიცი ეს გინების გარდა რო ვაფშე არაფერს არ დამიწერს. დამიწერ დღეს გინებას აქ ბევრს მაგრამ პაჩერა გინების გარდა რა უნდა დამიწერო შენ აზე არ ვარ რას დამიწერ მაგრამ თუ დამიწერ მაშინ გადაიწერ. Yeah უკვე დაინახეთ flow რომ მაქვს ძალიან კაი. Storytelling-ი წავიდა ეხლა ძამი. პირადში მომწერა წამოვილ ბეთლა ოცმა თან ერთ ბიტზეო ვერ გავიგე რა დამიწერა. მისი ვერსი მოისმინეს ვაფშე ყველამ არ წყია. ჟური იყო ხმა მომცეს მე იყო იზი მოგება. იყო ადვილი და ესეც არის მარტივი აქ ბიჭო მე ვარ მარტივი და მალე მალე გადი გადი გამეცალე დროი წადი დაიკარგე თორე მე ვაქ შეხო კარტივით. Yeah. ეს იქნება პირველი მომენტი როდესაც კაროლი აჯობებს დამას მაგრამ არ გაგიხარდეს შენ გაჯობებს კაროლი ძამა. ეხლა მე გეტყვი რომ არ უნდა დაიწყო კითხვა და ნიშანის გამოძახილი ეს ბეთლი რომ მორჩება ვეღარ ადგები იქნები ძალიან დაღლილი ოღონდ იქნები დაღლილი რისგან მაგას მიხვდები შენ ვერ ახსნი მე იმიტომ რომ ომომ გადამქოლავს მერე. Ey yo, Frosty მეორე რაუნდი. ეს flow არის ლირიკური, პანჩი დავწერე ცინიკური, არ იფიქრო რამე მეწყინება, იმიტომ რომ მე მაქვს ცივი გული, ჩემი პანჩი განუვითარებელი იყო როცა მივედი მე აქ, მაშინ გაითხარა შენი სამარე როცა მოხვედი შენ. ყველა შენი flow გადაწონე ერთი ვერსით აქ, boy, შენ რო რეპვა დაიწყებ რომ მაშინ გავიდა, boy, მაშინ იქნები მაგარი თუ კი გამოვა, boy, ვიცი რომ შენ გარეპერი. ჩემი პანჩები ავტო დავწონე, თუ მოგება გინდა მიდე მიდე ამ რაუნდს როცა მორჩები სიგარეტ მინდა უნდა გავიდე. კაცობაში ხომ ჩაიჭერი ბიტის არჩევაც არ იცი, მაგრამ მესამე რაუნდი არ წინ და დრო კიდე არ იცის. ამბობს რომ PvP-ში უნდა მინდა რომ სრულ პატლეთში ურტყა. წითელ ზონაში შევუშვა და მერე გაზი გავუშვა. ჩემი პანჩები ძლიერი, სასროლები ჩემიც ბიერი. არ მოგატყუოს ერთმა ლირიკამ რანდა სუსტი გაქვს იერი. აქ ეხა ვიწყებ მე ბათლს, შენ ფლევს გავატან სუსტ ქარს. მოდი და ეხა განვხილოთ აქ რა სურს შენგან იმ ქალს. ალბათ ის არის შენგან ორსულად, დღეს მოგიმზადეთ MC სოსურად. მიხვდა რომ პანჩი არ აქ და ვერ შემისრულებ და ბოზურად. შეგეძლო მოგეგო შენ ეს ბეთლი, გაგამხტარიყავი ჟიული, მაგრამ არ დაგვიწყებია როგორი იყავი გახსნი ჟიური. დღეს არ ვაპირე ჩქარ ფლოუს და არ გავაზრობ თეზლ ფანს. ალბათ როგორი მძიმეა რომ უნდა უსიმინო შენ ჯმას. შენ ხარ აქ ჩემი პატარა ბავში, როგორი გრძნობაა გაჯვა ამ ხალხში, თავზე ხელი რო გადაგისვეს, მაშინ გიქნოდა ჯერ შენ თავში. ახლა კი ცოტა ჭკუას გასწავლი, როგორ მოიქცე გარეთ კარში, ქარი თუ ვერაფერ შვება, ჩემი ფანჩია მაგ შენ ყბაში. ეს ბეთლი იქნება ჩემი მოგება და დაგპატიჟებ მერე ბარში და მერე როცა დავიშლები ტაქსით გაგიშვები თავს სახლში. ეს ლირიკა ძლიერია როგორც ტაისონი, ისეთი თესლი მათში მაქვს როგორც დაისონი, ამ მწვერვალებზე როგორც ტანელია დრონი, მეფე არ მეფობდა აქ მეფობდა მათ დრონი, ფოტოებია ინსტაგრამზე, მიმოწერა გვაქვს მესენჯერზე, ყლეობენ პოსტას ფეისბუქზე, ნუდეს აბაზრებს OnlyFans-ზე, ამის მერე რა დავუძახო, როჩე ჯოკერი არის ბეზე, იქნება ცოტა მაინც გაშავდე ტრაკი მიწიე მზეზე. ყველა რითმა დავიღიე დარჩა მარტო ერთი, აკაპელას წამოვიღე მეხმარება ღმერთი, ყველაფერში ძლიერი ვარ არა მარტო MC, ერთი კომბო მისწორდება სიგარეტი და სექსი ბოი რაუნდი. Ey yo, MCL მესამე რაუნდი. ანუ შენ კიდე გვაქვს ვინ მარიგებს, მე გამი ხო გამიგებ შენ ფლოუ და ფაშებს აქ გაპიკებს, არც ერთი ჟიური ანიჭებს, ხო და ანიჭებს, მოდი კალიკებს, ჩვენ და კალიკებს, არავინ არიგებს და ორი სიტყვით ყვეტყვიან პარიგებს, რო უკვე ტვინი ძალიან წაიღეს. შენ თუ ჩემი ძმა ხარ ბიტზე გამოვდივარ მე, დექსტერი და ნახეთ ეხლა მე ამ ბრაიან მოსეს, რას ვუზავარ გავჩერდები სანამ ომო არ მომწეს, რო დავანებო თავი ჩვენ ფროსტი ბიჭუნა. ინსტაგრამზე მოვიდა რაღაც მესიჯი დღეს, შევამოწმე ხო და თურმე გამოშტერებული მწერს, მან მომწერა გეხვეწები არ მომიგო ჯერა, მეთქი ხო არ ჩამოკარი და დავიწყე მე ეგრევე ტექსტის წერა. ფოთში უნდა გაიაროს მან შემდეგი ეტაპი, ნებს გავივით რო აქ ცხვირი დაიჭირა ვეშაპი, სახლში დააცემინა და კედლებს აურზაური, მოუწყო და მერე ცხვირით დაიწყო მან ყნაური. ფეხბურთში იყავი სტივენ ჯერარდ არა ჰოკინსი, ხალხი მეკითხება თუ ამ ბეჩი რას ვისვრი და ფროსტი პირი გაღე, ჩემ შარვალში დიდი ბიჭუნაა ხო და შენ გიცდის. ყველას დაგანახოთ უნდა ბიჭო რო ვარ მე პირველი, ერთი ვიღაც შემხვდა და ფინალამდე ვერ მივედი, მაგ ვიღაცას ისე ვიწვევ რემაჩზე რო დამიდგეს, ეხლა ამას მიუხედავენ წრეველა რო დამიდეს. ხო და ფლოუებზე არის დარდო იმდენი, მაგრამ შემიძლია ტრაკში საერთოდ გაგიყარო, ო მოგიჩემნი ამის თაში გაიტანო ან ლაბორატორიაში რო წაიღო ბრო, წაიღე ბრო, თუ არა და გაგიდებ ბრო, მივიძგებ რო დაგიცამო, ჩემი თუ უნდა გაგიტანო. ანუ შენ დამედეგი წინ აქ მე კითხო მაგ ეგ როგორ გაბედე, გაბედე მოდი ეხლა და მე კიდე აგერ შენ ფუ ფუ გამოიღე პირისკენ ნუ მიიქანებ სულ გადი თორე გაგედი და ფუჩუ. მე ვიყევ ჰიტლერი აქ შენ კი ებრაელობდი, ჰოლოკოსტი მოიწყე და მაგას საჭიროდი, გაწამდი ძალიან მაგრამ სიმწარე გაკვიროდი, შემომტენე შენი თავი თორე არ მინდოდი მე შენ ხო და დროზე გამეცალე სანამ შეგიდე. ვერე ვერას ვერაფერი მოფენი უსლამა სიტყვა ველოდები ნოუ-ჰაუს ავანგარდე მირჩა ეს ბეთლი ფეხზე მკიდია მე პროსტა სეზონი მინდა მაგრამ ამას მაინც მოვტყნავ არ გვინდა სეზონში გნიდა. ეხლა ერთ რაღაცას გეტყვი რო პროექტში ჩვენთან არ იცვლება ჯამი გადანაცვლებით ან შესაკრებთა სულ მკიდია რა წესები გაქვთ მან ბიჭო თქვენთან უნდა გიხმაროთ და მერე მიგაგდებ აგერ კედელთან რაუნდი. Ey yo, Frosty მესამე რაუნდი. ფერს გონა გავხარ ჩავდი თუ არა მე ბიტზე. ეხა ავალ მწვერვალებზე და დაგიხევ ცირკზე. რაც ენაზე მომადგება ვლაპარაკობ პირზე. შენ ხარ ჩემი ბავში გაგაგზავნი ღამე პურზე. ჩემი რითმა, ჩემი ფანჩი, ჩემი სქემა, ჩემი ფლოუ. ხმა გიკანკალდა როცა დაგანახე შოუ. ბედზე როცა დამიდგები შეგაჩერებ სლოუ. შენ გონია რომ მომიგებ, მაგრამ no no no. კომენტარებს მიწერ ბიჭო გინდა ძარ შემიძრე. მე გეუბნები რომ ვერ გაუძლებ ამ ჩემ მიწისძვრეს. მიდი დისი ჩამიწერეთ მანდაც არ იყავი მარტო სათვალესაც გაგიკეთებთ გადავიღოთ მოდი ფოთო. ბედზე შემხვდა MCL თითქოს იყოს MPL და თუ მონეტა წყეს მოგებულს ავარჩი არიელი. ეს ბეთლია ბიჭო არა გერიო სხვა თამაში. ამამ ეს არ გეძინება ხელს გამორწმუნი თამაში და თუ ჩემპობა შენ გინდა ვერ გატევ ქამარში. როგორც კვარა დრიბლინგ გოლი დღეს გაკიტან შენ კარში. ფანჩი ვერ დაგიწერია თან რო ქონდა ამდენი. ჩემ ფლოუს ვერ გადაწონი მასალა მაქვს იმდენი. ბეთლი ჩამინიშენ ბიჭო 30 გარბენი. აქ მოვედია საკითხვა რაკ პატარა ყველაზე, ყველას ფლოუს გადავირტყა თუ მიდგები მბეძე, მაგრამ რატო მარტო ბეთლ ტრეკებს იცვა ძლიერი? ჩემმა ფლოუმ არ გიმყინდოს პანჩები მაქვს ძლიერი. შენზე მასალაა დიდი, მაგრამ დასაწერი არა, როცა ბითი ჩაირთვება გასაქცევი არ გაქვს. შენ გაქვს კაი რითმა, მაგრამ შესარჩევი არა, როცა ჩემი ვერსი ნახე გაიქცევი ჩქარა ჩქარა. ჩემი საპირწონე ბიჭო ვერ მოიგონეს, რაფა ჩემი არა ფლოუ ბიჭო რა მოგიგონეს? ყველაფერს ვერ სადახუჭა მეც კი დაგაიგნორე, ძლიერი ვარ ბიჭო და შამათი გამოგიგორე. ჩემს სქემი და ფლოუები დავალაგე ბიჭო თაროზე, ჩვენ შორის ერთი მოგება ბიჭო ამ სასწორზე. ჩემი ფლოუა მაღალი, მიდი ეხა და გაზომე, თორე სახე უნდა გარტყმე ვიდო ამ მწვანე გარე და გაზონზე. ჯინდათ ის ვარ ბიჭო, მაგრამ მაინც უკვე თამამი, შემიძლია დაგიხიოთ, მაგრამ არ ვარ ალალი. ერთადერთი გადარჩენა არის თქვენთვის ალაჰი, იმდენად ტოპი ვარ თითქოს ვიყო ბიჭო სალაჰი. გუშინ შენი YouTube გადავამოწმე, ახალი დიგი ზიდებ და თურმე გადავასწორე. შენი კაცობაა ბიჭო ცოტა ამპარტავანი, ჩემმა გივას რო დაგიდგე შენ მოგიგებს მავანი. წესის მოყვარულო მიდი ფეხზე ადექი, ბატისტუტას რო დააგდებ მიდი თავზე დადექი. შექმენი ახალი არხი ვიდეოსაც დადები, შენ ხან ინფო რუსთავი და გაგვაცანი ამბები. სათვალე თემუზე ყრია მიდი გამოწერე, პირველ რაუნდში ბიჭო ჭკუარით ვერ გასწავლე. ახლა მიწევს ფანჩი წერა მაქვს სათვალეზე, ეს ბეთლია გამგზავრება მეორე სეზონზე. ჩემი ფანჩები მტკივნეული, ფლოუ მაქვს ბიჭო ღირსეული, მაღაზიაში გაგვიშებ რადგან დამახდა ცოტა ბუსნეული, ბარემ წამოიღე ჩირეული და გამოვაყოლე ქინძეული, მოიარე მარკეტი რომელიც არის ყველაზე შორეული, თუ მოგაქვს ჩემთვის ეს დღეს, მე მოგიმზადებ ჩემს კერძს, ცოტა ოდენი ფანჩები, ასევე ცოტა ხახვები, ზევიდან ვაყრით MC-ს და დავამატებთ ML-ს, თუ ფანჩი არ დაგიწერია, აგერ მანაღლე ჩემ ყლეს. ეი იოუ, ეხლა მოусმინოთ ჟიურის და გავიგოთ ვინ გახდება ამ Season of Battle-ის გამარჯვებული. მოგესალმებით მეგობრებო, გილოცავთ, ბეთლი შედგა, MCL, Frosty და სანამ შეფასებას დავიწყებ, გეტყვით რომ ცოტა კრიტიკული ვიქნები. ისევ თქვენთვის, რათა ეს მინუსები აღმოფხვრათ, რაც მე დავინახე, ყოველ შემთხვევაში ცადოთ მაინც და დავიწყოთ შეფასება. რაუნდებად აღარ ჩავშლი, სამივე რაუნდს ერთად შევაფასებ და ვიტყვი, რომ flows ხარჯზე MCL-მა წაიღო სამივე რაუნდი. ახლა მინდა რომ Frosty-ს ვურჩიო რაღაც რაღაცეები, სჭირდება flow switch-ები, flow-ებზე აქვს სამუშაო და ასევე ჭირდება ბარებზე მუშაობა. ანუ ბეთლისთვის რაც არის საჭირო რა, punch-ი, wordplay, setup-ი, ეს ყველაფერი არის აუცილებელი. ასევე მინდა უთხრა MCL-ს იგივე, რადგან აი პირველ და მეორე რაუნდში თითქმის punchline-ი საერთოდ არ იყო. მესამე რაუნდში იყო ორივე მხრიდან ცდელობები, მაგრამ იყო მწირი რაოდენობით. და საბოლოო ჯამში მაინც მესამე რაუნდიც და სამივე რაუნდი MCL-მა წაიღო flow-ების და flow switch-ების ხარჯზე. MCL-ს აქვს სამუშაო ბარებზე, ანუ ბეთლის ბარებზე, რასაც ქვია. ორივეს გეუბნებით მაგას. იმიტომ რომ წყალი ლაინები არის ძალიან ბევრი და რახან აი punchline-ს ახსენებ, აი ჩემი ფანჩი ესეთი და ისეთი, ანუ ეს ფანჩი არ არის რა. ფანჩის ხსენება ფანჩი არ არის, ასე ვთქვათ, ამიტომ მეტი დრო დაუთმეთ ორივემ ლირიკას ბეთლის წერის, ბეთლვერსების წერის დროს რა, ჩემი რჩევა იქნება ეს და რაც შეეხება ამ ბეთლს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ნუ flow switch-ების ხარჯზე წაიღო ეს ბეთლი MCL-მა. სალამი ჩემებო. მოკლედ, დავიწყოთ ბეთლის შეფასება. კაროჩე, პირველი რაუნდები ცოტა ისე დაიწყო რა, არ დაგიმალავთ, ცოტა მოსაწყენად, მაგრამ აი მეორე რაუნდებიდან უკვე ფროსტიმაც და MCL-მაც მაგრად მოუმატეს. მაგრამ ჩემთვის ერთმა უფრო სასწაულად ჩააჭირა და მეორე მესამე რაუნდი ქონდა ბომბა რა. ჩემი ხმა MCL-ს, კაი ბიჭია და წარმატებას ვუსურვებ, ასევე შენც გისურვებ წარმატებას ფროსტი და პატარა რჩევას მოგცემთ ორივეს. ბევრი იმუშავეთ, დამიჯერეთ ყველაფერი გამოგივალთ, ზოგჯერ კი არა და ყოველთვის ეგრეა რომ წაგებული უფრო მეტ სწავლობს ვიდრე მოგებული, ამიტომ დაუჯექე ხა ამ ბეთლს ფროსტი შენ გეუბნები ძმაო, იმუშავე საკუთარ თავზე და აუცილებლად დაბრუნდები და ბევრად ძლიერი დაბრუნდები და ბევრად კარგი ვიცი, იმიტომ რომ ფანჩები გაქვს, წერის მანერა კარგი გაქვს, უბრალოდ ბიტზე იმუშავე, რომ კარგად აყვე და ცოტა გამოთქმა და ცოტა აგრესია ჩადეთ რა. წარმატებები ორივეს. მოკლედ მოусმინე ბეთლს. პირველი რაუნდები ნორმალური იყო. ორივეს ვურჩევდი რითმებზე მუშაობას და პირველ რაუნდს ვაძლევ MCL-ს. რადგან იდეალურად ისმოდა ყველაფერი და აი ფროსტის შემთხვევაში ხარისხს უნდა მიაქციო მეტი ყურადღება რა, რადგანაც ონლაინ ბეთლებზე როცა გამოდიხარ, პირველ რიგში ხარისხი არის. და ეგ რო გექნა, ჩემი აზრით პირველი რაუნდის წამოღება შეგეძლო. მეორეს რაც შეეხება, MCL-ის fast flow-ები მომეწონა, დიქციაც არ იყო ცუდი, რაღაცეები იყო, სადაც აგერია და ბითიდანაც ამოვარდი. მაგრამ საბოლოო ჯამში არ იყო რა ცუდი რაუნდი. ფროსტის რაც შეეხება, რამოდენიმე მაგარი flow დაიჭირა და მთელი რაუნდი რო მაგაზე აეგო რა, ფლოუებზე. ჩემი აზრით მეორე რაუნდს წაიღებდა, მაგრამ MCL-მა წაიღო, რადგანაც ერთფეროვანი გამოდგა რა ფროსტის რაუნდი. თუმცა კარგი დახვედრებები ქონდა ფროსტის ლირიკაში. ნუ 2-0-ია მესამე რაუნდს დიდად აზრი აღარ აქვს, მაგრამ მესამე რაუნდში ფროსტი კაი იყო, მაგრამ MCL იყო ბევრად წინ და საუკეთესო რაუნდი იყო ჩემი აზრით ამ ბეთლის. ჩემი ხმა MCL-ს. ეი იოუ, ამ Season of Battle-ის გამარჯვებულია MCL.